გამარჯობათ მეგობრებო. ჩვენ ვაგრძელებთ სიმბოლოების წაკითხვას და განხილვას და თან სქემების მოქსოვას და ჩაწერას, ხო? აი ახლა გვაქვს აი ასეთი სქემა. რამდენად გამოჩნდება ახლა ეს არ ვიცი კადრში, ამიტომ მოგსოვეთ, რომ აი ზუსტად ამისი ეფექტი ნახოთ. აი მეორე მხრიდან ასეთია. მე ძალიან მომეწონა. მინდა რომ თქვენც გაგიზიაროთ. ვისაც მოეწონება მოგსოვს. აი ასეთი ნაქსოვი გამოდის. არადა რომ შეხედო სულ წაღმა ნაქსოვია. შეიძლება ქსოვს ახლა რა თქმა უნდა ბევრი, ხო? იცის უბრალოდ მე ახლა ვნახე. რა მინდა ახლა რომ აქ ნახოთ ჩვენ და ავხსნათ. ეს ვიცი თუ უკვე წინა სქემების ახსნიდან ვიცით, რომ ეს არის წაღმათვალი, ეს არის უკუღმათვალი, მაგრამ აი ეს გვაქვს დღეს ახალი. აი ასეთი. არის შეიძლება უკვე გვაქვს სადმე გამოყენებული. აი ეს არის თვალი, რომელსაც არ გვსურთ. სქემის ქსოვის დროს. ახლა მოდი ჯერ განვიხილოთ ერთ მხარეს, აი ასე გახსნილად მოვქსოვოთ სქემა და შემდეგ ირგვლივ დახურულად როგორ მოვქსოვოთ. აი ნაპირზე აქ როცა აქვს ამას რიგითობა აქ ჩანს, ხო? გახსნილად და მოქსოვილი ღია სქემა არის თუ დახურული. პირველი, მესამე, მეხუთე, მეშვიდე, აქ არის აღნიშნული მეორე, მეოთხე, მეექვსე. ესე იგი ჩვენ აი ასე ღიად ვქსოვთ, გავდივართ, გამოვდივართ და არის აქედანაც და აქედანაც, ხო? პირველი რიგი, ვიწყებთ თავიდან. სულ ორი რიგი აქვს მეგობრებო ამ სქემას. ეს ნაპირის თვალი. როცა ღიად გვსოთ, ვიცით, რომ გვაქვს ნაპირის თვალი. და ნაპირის თვალი, მე ყოველთვის მავიწყდება ამისი აღნიშვნა, ვიცით, არის აი ასე, ხო? აი ეს. ეს არის ნაპირის თვალი. თუ ეს ნაპირის თვალია, მაგრამ შინ აქაც უნდა მოვიტანოთ. აი ეს. ნაპირის თვალი, რომელსაც არ გვსოთ, ახლა გადაგვაქვს. და შემდეგი. თვალი გადამაქვს, არ გვსო, ძაბს ტოვებ იქ შიგნით მხარეს. აი დააკვირდით. ასეთი აღნიშვნა სადაც შეგხვდებათ. თვალს არ გვსოთ, გადაგვაქვს, ძაბს შიგნით მხარეს ტოვებთ. შემდეგ თვალს გვსოთ. შემდეგი თვალი ისევ გადაგვაქვს, არ გვსოთ, ძაბს ტოვებთ იქით მხარეს. შემდეგი თვალი იქსოვება. ასე მონაცვლეობით, მეგობრებო, ყოველი მეორე თვალი იქსოვება, ყოველი მეორე თვალი გადაგვაქვს, არ გვსოთ. ვქსოვთ ჩვეულებრივ წაღმა ყველა. არ გვსოთ, ძაბს იქით ვტოვებთ. თვალი გადაგვაქვს. ამ თვალს გვსოთ წაღმა. ამ თვალს გადავიტანთ, ძაბს იქით ვტოვებთ. ამ თვალს გვსოთ, ამ თვალს არ გვსოთ, ძაბს ყოველთვის ვტოვებთ იქით მხარეს.
Թել ռիքս ասե մոգսոտ, էրդ թարս մոգսոտ, էրդ թարս կադայիտանդ, էրդ թարս մոգսոտ, ծաղմա, էրդ թարս կադայիտանդ արգսոտ, ծապստոյպ դիկիտ պխարես։ Իսա ծնապ իրիս թարի։ Շեմով դրիալդիտ, վարդ շիգիտ ամխրիդա, նուկ ուղմ ամխրիդա, դա գվել աթվալս գսովտ ուկ ուղմա մեգոբրևով։ Այդ ագվերդիտ, ես ռիգի մոգսովտ, իրվելի ռիգի։ Ակ մեոր է ռիգի արգվակս, այ մեոր է ռիգի արգվակս, հատկան կախսնլատ գսովտ, հակետան մո� Իմ շեմ տխովաշի մեգոբրևով, թու արի սկեմա մոցեմուլի, դա ասիա աղնիշնուլի, խոբ, իրվելի մեսամե մեխութի, արի կաղսնլավ մոսակսովի, ակետանաց աղնիշնուլի է, մագրա, ակ արիս այի ես ծաղմատուլեմի իսև, այ ամ սկեմազև լապարագով շեիցլի բարո Ակետան իղոս մոսակսովի, ծաղմատվալի, ացերի է խո աղնիշուն ամաս, գանմարդ էվա, պրջխիլեպշի այուցիլ է բլատ իկնեպա շեմ դեկագրծել էվա, ուկ ուղմա մխարես, մեոր է մխարես, ուկ ուղմա, ծաղմատվալի իկսով էվա ծաղմա մխարես, դա թու ասե մոցեմուլի ռո ծաղմատուլեպի է, ակետան խովեղար մոգսով ծաղմա, գարետան դիչ են էպսիս, մաշին ակ գեղբնեպա, ուկ ուղմա մխրիդան, ուկ ուղմա ունդա մոգսովով, ես ծաղմատուլեպի, այս ռոցա ակի կնեպա մոցեմուլի, հատկան Ախլա չույն մեոր էրիքս մոգսոտ սուլ ուկ ուղմա, թան գվելա թվալս, գամոտ ով է բուլսած, մոգսով իլսած, գամոտ ով է բուլսած, մոգսով իլսած, դա ասեշ եմ բեք մոգսոտ սուլ ուկ ուղմա, ակետան մով դիվար թուկա, դա գսոտ ուկ ուղմա. Սուլ գվել աթվալս գսոտ չէուլ է բրիվատ ուկ ուղմա մեկոբրիվ։ Մեոր էրիգի մով գսովետ սուլ ուկ ուղմա գվել աթվալի, եսաց նապ իրիս թվալի, շեմով դրիալդիտ։ Նապ իրիս թվալի ռոմ էլսաց արգսոտ, դա վարդ մեզ ամերիգի։ Գվեղբնեպա, էրդի թվալի մոգսովետ, էրդի թվալի գադայիպան է թար մոգսովոտ, ձապի դատովետ շիգնիտ մխարես, էրդի թվալի ծաղմա մոգսովետ, շեմտեգի թվալի արվ գսովտ գադագուակ ծապստովետ շիգնիտ մխարես, շեմտեգ թվալս ծաղմավ գսովտ, դա Հո, դա գրդի տախլա, ծաղմատվալի, իրվել ռիգզերումով գսովե ծաղմատվալի, մեզ ամեր ռիգզեց իս արիս իսև ծաղմա մոսակսովի տվալի, ռոմելսաց գսով, տվալի, ռոմելից իրվել ռիգզե արմով գսովե դա գադավիտանի, մեզ ամեր ռիգզեց ի� Ասի արգա ագետոտ, ռոմելսաց գսովտ ծաղմա, իսև իս թվալի մոգսովտ ծաղմա, ռոմելսաց ար գսովտիտ պիրվել ռիգզե, իսև իս ար մոգսովո շեմտեկ ռիգզե։
ამიტომ ამ თვალს გადავიტან არ გსო. ამ თვალს გსოვდი და ახლაც გსოვ. ამ თვალს არ გსოვდი, ახლაც არ გსოვ. ძაფს ტოვებ შიგნით. ეს თვალი წეღან მოვგსოვე, ახლაც მოვგსოვ. ეს თვალი წეღან არ მოვგსოვე, გადავიტანე, ახლაც გადავიტან. ძაფი შიგნით. ამ თვალს გსოვდი და მოვგსოვ. არ შეცვალოთ. მოგსოვეთ იგივე თვლები, დატოვეთ იგივე თვლები. სხვა შემთხვევაში თუ შეცვლით, არ გამოგივათ, რასაც გსოვთ. ერთ თვალს გსოვთ, ერთი თვალი გადაგვაქვს არ გსოვთ, ძაფს ტოვებთ შიგით. და გსოვ იგივე თვალს, რასაც გსოვდი წინა რიგზე, არ გსოვ იგივე თვალს, რასაც არ გსოვდი წინა რიგზე. აი, მეგობრებო, დააკვირდით. შემოვტრიალდით, უკუღმა მხრიდან ვართ. მეოთხე რიგი უნდა მოვგსოვოთ. ეს იყო მესამე რიგი, გამოვედით, მოვგსოვოთ. ეს არის მეოთხე რიგი ახლა. მეოთხე რიგი, როგორც მეორე რიგი, ვგსოვთ სულ უკუღმა ყველა თვალს. ამ თვალსაც, ამ თვალსაც, ამ თვალსაც. ყველა თვალს ვგსოვთ უკუღმა, მეგობრებო. ნაპირის თვალი არ გსოვთ და შემდეგ ყველა თვალს გსოვთ უკუღმა. რომელსაც გსოვდით თუ არ გსოვდით, ახლა გსოვთ უკუღმა. მოვგსოვეთ უკუღმა მხრიდან ეს რიგი. ესაც ნაპირის თვალი. შემოვტრიალდით. ეს ნაპირის თვალი გადაგვაქვს და ვგსოვთ ახლა მეხუთე რიგს, მეგობრებო, ეს იყო მეოთხე, ხო? ვგსოვთ მეხუთე რიგს. სქემა იგივე მოგსოვეთო, ერთ თვალს ვგსოვთ, ერთ თვალს არ ვგსოვთ, როგორც გვიჩვენებს, ხო, აქ სქემა ასეა. და იგივე თვლები მოგსოვეთო და იგივე თვლები დატოვეთო. ასე იქნება სულ, ხო? რომელ თვლებსაც გსოვდით, იმ თვლებს მოვგსოვთ. მეხუთე რიგს გსოვთ. რომელ თვლებსაც არ გსოვდით, იმ თვლებს არ მოვგსოვთ, დავტოვებთ. ამ თვლებს გსოვდით, მოვგსოვთ. ამ თვლებს არ გსოვდით და იგივეს დავტოვებთ. ამ თვალს არ გსოვდი, დავტოვებ ძაფი შიგნიდან აუცილებლად. ამ თვალს გსოვდი, წაღმა მოვგსო. არ გსოვდი, ამ თვალს დავტოვებ ძაფი შიგნიდან. ამ თვალს გსოვდი, მოვგსო. შესაბამისად, ყოველი მეორე თვალი. დავტოვოთ ყოველი მეორე თვალი, მოვგსოვოთ. ერთი დავტოვოთ ძაფი შიგნიდან, ერთი მოვგსოვოთ. ერთი დავტოვოთ, ერთი მოვგსოვოთ. ასე გვაქვს სქემა. იგივე თვლები დავტოვოთ, როგორც ვტოვებდით ქვედა რიგებში. იგივე თვლები მოვგსოვოთ, როგორც ვტოვებდით, როგორც გსოვდით, რომელსაც გსოვდით ქვედა რიგებში.
ძაფი ყოველთვის შიგნიდან რჩება ასია სქემაზე. Ესაც ნაპირის თვალი შემოვტრიალდით, ვქსოვთ უკუღმა მხრიდან და მეექვსე რიგი. ყველა თვალი ამ რიგზე მოქსოვეთო უკუღმა. ყველა თვალი. მოქსოვილიც, მოსაქსოვილიც. აი ასე. ყველა თვალი. ვქსოვეთ მეექვსე რიგი უკუღმა მხრიდან ეს ნაპირის თვალი და შემოვკრუნდით. მეშვიდე რიგი მეგობრებო და გავაგრძელებთ იგივენაირად, რომელ თვალსაც ვქსოვდით მოვქსოვთ, რომელ თვალსაც არ ვქსოვდით არ მოვქსოვთ. შემდეგ იქნება მერვე და აქედან უკუღმა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენი სქემა. ახლა განვიხილოთ, როგორ მოვქსოვოთ ირგვლივ. როცა მოვქსოვთ ირგვლივ, აღარ გვაქვს მეორე მხარე და აქ მოვდივართ, აქედან ვიწყებთ. ყველა რიგს აქ მოვდივართ, აქედან ვიწყებთ. პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე. ეს შემოვატრიალოთ ახლა. მოვქსოვოთ ირგვლივ. თვალს აქეთ გადმოვიტანო. ნაქსოვი გადავაბოთ. დანარჩენს ისევ აქ დავტოვებ. აი ასე გადავაბით, ხო? ახლა აქ აუცილებლად გვჭირდება ჩვენ სანიშნიც. დასაწყისი და დასასრული, ხო, მეგობრებო? აი ასე. აქედან ვიწყებთ, აქ მოვალთ და აქ მთავრდება რიგი. ახლა პირველი რიგი. პირველი რიგი იგივეა, როგორც ჩვენ გვსოვდით აქ სქემას. დასაწყისი, ხო? ერთ თვალს გვსოვთ, ერთ თვალს არ გვსოვთ. განსხვავებით, როცა გვსოვდით ღიად, მეგობრებო. არ გვაქვს ნაპირის თვალი. სქემა იქნება მთლიანი. როცა თავიდან დააყენებთ და დაათვლით, არც ერთი ზედმეტი თვალი, როცა გვსოვთ ირგვლივ. არც ერთი ზედმეტი თვალი. ყველა თვალს სქემაში მთლიანად გაერთიანებთ, ჩასვავთ. აქ გაქვთ ნაპირის თვალები თავშიც და ბოლოში, ზღია. აქ არა. აქ პირდაპირ ვამბობთ, ერთ თვალს ვქსოვთ, ერთ თვალს არ ვქსოვთ, ერთ თვალს ვქსოვთ, ერთ თვალს არ ვქსოვთ. დავიწყოთ ახლა ჩვენც და მოვქსოვოთ ეს ერთი თვალი, ერთი თვალი არა. აი ახლა. ეს თვალი მოვქსოვე. ამ თვალს არ ვქსოვ, ძაბს ტოვებ შიგნიდან, იქით მხარეს, რა თქმა უნდა, ხო? სქემა არ იცვლება. ამ თვალს ვქსოვ, ამ თვალს არ ვქსოვ, ძაბს ტოვებ იქით. ამ თვალს ვქსოვ, წაღმა. ამ თვალს არ ვქსოვ, ძაბს ტოვებ იქით. მე აქ სქემას არ ვცვლი, რომელსაც ვქსოვდი, ისევ იმ თვალს ვქსოვ, რომელ თვალსაც ვტოვებდი, ისევ იმ თვალს ვტოვებ.
ერთ თვალს გსოთ, ერთ თვალს არ გსოთ, გადაგვაქვს, წავსტოებთ იქით მხარეს. არ ვცვლი თვლებს, იგივე თვლებს გსოვ, იგით ვივე თვლებს არ გსოვ. აი შემეშალა, ახლა უკვე სადღაც შემეშალა. აი არ გსო, ორი თვალი მოვგსოვე ერთდროულად. ერთ თვალს გსოთ, ერთ თვალს არ გსოთ. არ გადავხვიდეთ მეორე თვალზე, არ გამოვა სქემა აირევა. მოვედით საიდანაც წავედით. ერთი რიგი, პირველი რიგი, ერთი რიგი რას ნიშნავს? პირველი რიგი მოვგსოვეთ, ირგვლივ გსოვთ. შევაბრუნეთ ხო სქემა. ახლა აი დააკვირდით მეგობრებო, განსხვავებით ამისგან, არ გვაქვს მეორე რიგი აქეთ, გვაქვს აქვე. აქედან წავედით და აქვე მოვედით. მოვგსოვე ირგვლივ და აქ მოვედი. ისევ აქედა უნდა გავაგრძელო, უკან აღარ ვბრუნდები, იმიტომ რომ ღიად არ გსოვ. ახლა მე ვგსოვ ირგვლივ და ისევ აქ მოვედი და აქედანვე ვაგრძელებ ისევ ირგვლივ. პირველი რიგი მოვგსოვე, იყო მსგავსი, არ შეცვლილა არაფერი. ერთ თვალს გსოვდით, ერთ თვალს არ გსოვდით. ახლა მეორე რიგი მაქვს აქვე, ვაგრძელებ ასე და აქედან აღარ მოვდივარ, აქედან. მეორე რიგი აქ მიჩვენებს, რომ წაღმათვლებია. აი განსხვავებით ამ სქემის, როცა გახსნილად გსოვდი და უკან ვბრუნდებოდი, უკუღმათვლები იყო. ახლა მეორე რიგი არ ვბრუნდები უკან, მოვქსოვე ირგვლივ და წამოვედი და ვაგრძელებ მეორე რიგს აქეთ, წაღმათვლები უნდა მოვგსოვო. ყველა თვალი როგორც სქემაზეა მეორე რიგი. ყველა თვალი წაღმა მოგსოვეთო და მე ყველა თვალს წაღმა ვგსოვ განსხვავებით ამ სქემისგან. რიგი და მეორე რიგი მოვგსოვეთ მეგობრებო, რიგი დამთავრდა, მოვედით იქ საიდანაც დავიწყეთ, საიდანაც წავედით. აი ასე და ვიწყებთ შემდეგ მესამე რიგს. მესამე რიგი მოგსოვეთო ერთი თვალი წაღმა, რომელ თვალსაც გსოვდითო წაღმა. არ მოგსოვოთო, რომელსაც არ გსოვდითო. მოგსოვეთ ყველა თვალიო,
არ მოგსოვოთო. იგივეა, როგორც აქ მესამე რიგი. არ ცვლით, რომელი არ იქსოვება, რომელი იქსოვება, იგივეს ტოვებთ ახლაც. აქ რა ხდება? ეს თვალი არა, ამ თვალს ვქსოვ, ამ თვალს არ ვქსოვ. თუ არ მეშლება, ხო? ამ თვალს ვქსოვ, ამ თვალს არ ვქსოვ. არ ვქსოვ. ამ თვალს ვქსოვ. ამ თვალს არ ვქსოვ, ძაბს ვტოვებ შიგნიდან, ისევ მეგობრებო, იქით მხარეს. ვქსოვ იმ თვლებს, რომელსაც ვქსოვდი, არ ვქსოვ იმ თვლებს, რომელსაც არ ვქსოვდი, ძაბს ვტოვებ იქით. ამ თვალს ვქსოვდი და ახლაც ვქსოვ, ამ თვალს აქედან გადაი. აი, ასე გადაიყვანით, ასე არ გადაიყვანით. არ ვქსოვ, რადგან არ ვქსოვდი, ძაბს იქით ვტოვებ. შესაბამისად, ყველა თვალს ასე მოვქსოვთ და არ მოვქსოვთ. ეს არ შეგეშალოთ. სულ ერთ ხაზზეა აწყობილი, რომელი იქსოვება და რომელი არ იქსოვება, რომელი იქსოვება, რომელი არ იქსოვება. და ძაფი ყოველთვის დატოვეთ იქით მხარეს. აქ გარედან არ გჭირდება ახლა ამ შემთხვევაში. მოვქსოვეთ მესამე რიგი, მეგობრებო, და მოვედით იქ, საიდანაც დავიწყეთ. ირგვლივ ვქსოვთ, ხო? მესამე რიგი მოვქსოვეთ და მოვედით ისევ აქ და მეოთხე რიგს ისევ ასე ვაგრძელებთ და აქ გვეუბნება: ყველა თვალი სულ წაღმა მოქსოვეთო. ჩვენც ყველა თვალი ამ რიგზე სულ წაღმა მოვქსოვოთ. რიგი დამთავრდა, მოვედით იქ, საიდანაც წავედით. ვქსოვთ ირგვლივ. შემდეგი რიგი. ეს იყო მეოთხე რიგი, მოვქსოვთ სულ წაღმა. მეხუთე რიგი. მეხუთე რიგი იგივეა, მეგობრებო. ვქსოვდით და ვქსოვთ, ვტოვებდით და ვტოვებთ. ვქსოვდით და ვქსოვთ, ვტოვებდით, ისევ ვტოვებთ. პირველ თვალს ვქსოვ, შემდეგ თვალს ვტოვებ. ძაფი შიგნიდან, შემდეგ ვქსოვ, შემდეგ ვტოვებ, შემდეგ ვქსოვ, შემდეგ ვტოვებ. სულ წაღმა ვქსოვთ ამ შემთხვევაშიც და სულ ყველა თვალს რო ვქსოვთ იმ შემთხვევაში. იგივე თვალს ვქსოვთ
წინა რიგებში რომელსაც გვწოდით, იგივე თვლებს ვტოვებთ წინა რიგებში რომელსაც ვტოვებდით. სხვა შემთხვევაში აი ეს ერთნაირი ხაზი არ გამოვა. Რა გამოვა, არ ვიცი, მაგრამ ეს არ გამოვა, რაც გვაქვს. მოგსოვი. Მოვედით ისევ იქ, მეგობრებო, საიდანაც წავედით. რიგი დამთავრდა და შემდეგი იქნება მეექვსე და სულ უკუღმა ირგვლივ მოვდივართ და ვქსოვთ. გაითვალისწინეთ ეს ერთი და იგივე თვლები, ერთი და იგივე მოქმედება. აი ასე მოქსოვთ ირგვლივ, ასე მოქსოვთ გახსნილად. ამ შემთხვევაში ჩვენ ნაპირის თვლები არ გვაქვს და სქემას მთლიანად გადათვლით და ისე ჩასვამთ, როგორც უხდება და როგორც საჭიროა. ეს რაც ღიად მოვქსოვეთ, ეს რაც ირგვლივ მოვქსოვეთ, არა სხვაობა, ხო? ერთი და იგივე სქემა. მაგრამ რო დააკვირდეთ, აი ეს უფრო მჭიდროდ მოვქსოვე, ახლა ირგვლივ რო ვქსოვდი, ეს უფრო ცოტა თვლები უფრო ფონედ, ასე ვთქვათ, ამოყვანილია, აი. და ეს უფრო მჭიდროდ მოვქსოვე, ირგვლივ რო ვქსოვდი, ალბათ ეს ჩხირები რო გამაქვს და გამომაქვს, იმიტომ, აი, ას უკვე შეეტყო, ამიტომ ზუსტად როცა იწყებთ ქსოვას, რა სიდიდის ამოყავთ თვლები და როგორ გსოვთ, ზუსტად ისე მიყევით ბოლომდე, არ შეცვალოთ. აი უკვე ხელია, მიუხედავად იმისა, რომ მე ვქსოვდი, ახლა ხედავთ ამასაც და ამასაც, აი არის უკვე სხვაობა, თუ ხედავთ, აი აქ თუ შეამჩნევთ. ეს უფრო მჭიდროდ ნაქსოვია, ეს უფრო ფართედ ნაქსოვია თვლები ამოყვანილი და შეეტყო უკვე სხვადასხვანაირია. როცა დაიწყებთ ქსოვას, სულ ერთნაირად ეცადეთ ქსოვოთ. დღეს რო დადება ამ საქსოვს და ხვალ გააგრძელებ, ხო, უკვე ეტყობა ის სხვაობა. მაშინაც კი არათუ არასდროს მოქსოვოს მეორე სხვისი მონაქსოვი. დაუშვათ ქსოვ, ხო, დადე. სხვამ არ გააგრძელოს, ყველა სხვადასხვა ხელი აქვს, მეგობრებო. და ძალიან ჩანს ეს სხვაობა, აი ახლა მიუხედავად იმისა, რომ მე ვქსოვდი ორივეც. ეს უფრო დაიტკეპნა, დაჯდა, ჭიდროდ მოვქსოვე, ირგვლივ რო ვქსოვ. ესაც სქემა, მეგობრებო, ეს გახსნილად როგორ ვქსოვთ, ეს ირგვლივ როგორ ვქსოვთ. თუ რამეში გამოგადგებათ, ძალიან კარგი. თუ რამე შეკითხვები გექნებათ, მომწერეთ, გიპასუხებთ. გამოიწერეთ YouTube არხი, რადგან ყველა ახალი ვიდეო შემდეგ მოვიდეს თქვენთან. ვიდეოებიც უფასოა, YouTube არხზე უფასოა გამოწერა, შეკითხვებიც. კარგად ბრძანდებოდეთ, წარმატებით.